about possibility of the security alliance between China and Ukraine. Და გამოხატავენ ერთგულებას ევროპული ღირებულებების მიმართ და ხვრიან სისხლს. მათ ჯერჯერობით ვერ მიიღეს დადებითი პასუხი ევროპაში შესვლასთან დაკავშირებით, ნატოსთან შესვლასთან დაკავშირებით და შესაბამისად ყველაფერი გაურკვეველი გახლავთ. დაფიქრდით ამასთან დაკავშირებით. ეს იმედგაცრუება გახლავთ. Იმედგაცრუება არის ჩვენს სამხედროებში, ჩვენს მოქალაქეებში, ისინი ძალიან აქტიურად იბრძვიან, იტანჯებიან უკრაინაში. Da mat mainz akt imedi da es tseli aris stor gadaqvatilebebis migebistvis da shesabamisat memsurs khazi gausva zapulshi vilniushi nato samitze ukrainis moçveva da ukrainis gatsevrieneba natoshi gakhlavt autsilebeli es zalyan saqiroa da ratkmaunda chven unda kondes sashvaleba rom shevidet evrokavshirshi da chven vemzadebit samshidobos samitistvis romelits mogtsems sash შუალებას რომ გზა გავიკაფოთ და შევუერთდეთ ევროკავშირს და ნატოს. რა თქმა უნდა, დრო მოვიდა ამისთვის და ეჭვები უნდა გაიფანტოს. უკრაინისთვის დადებითი გადაწყვეტილება ნიშნავს დადებით გადაწყვეტილებას ყველასთვის. მოლდოვასთვის ძალიან მნიშვნელოვანია გრძელვადიან პერსპექტივაში, ასევე საქართველოსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე ეჭვი არ მეპარება რომ ბელორუსისთვისაც ყველაფერი ასე იქნება და ასევე დაისადგურებს მშვიდობა ევროპაშიც და შესაბამისად არ იქნება ეჭვები და მე ვფიქრობ რომ თითოეული თქვენგანი ვისაც გესმით რომ ევროპა უნდა იყოს ჭეშმარიტად მშვიდობიანი. უკრაინული მიდგომა ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ჩვენ ღიარ ვართ. ჩვენ თავაზობთ მშვიდობის ფორმულას. ყველაფერი ნათელი გახლავთ. ჩვენ საუბრობთ ამასთან დაკავშირებით ღიად. ნატოს მნიშვნელობა ძალიან მაღალი გახლავთ და უნდა გაქარწყლდეს ჩვენი ეჭვები და შესაბამისად უნდა დაისადგოს მშვიდობა, უნდა გქონდეს უსაფრთხოება. ჩვენ ვხედავთ, რომ თავდაცვის მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რეაქტიული ავიაგამანა. მოკლედ ზელენსკი ლაპარაკობს უსაფრთხოება.